იცით, რამდენჯერ მომეხვია მწარე ფიქრები. იქნებ ხვალ აღარ გვითენდება დილა მზიანი. იქნებ ხვალ უკვე სააქაოს აღარ ვიქნებით, იქნებ ამაზე ფიქრიც არის უკვე გვიანი. დღეს აქ ღრეობით დავივიწყეთ ღმერთი უფალი. უბრალო სიტყვებს ვისვრით, ირგვლივ ბევრი ფენია. ადამიანო ხომ იყავი თავისუფალი, დღეს განდეგილებს დავემსგავსეთ ბრალი ჩვენია. ნუ თუ არ გვახსოვს არც სანთელი და არც ტაძარი, მხოლოდ მტანჯველი ჩაგვისახლდა რადგანაც ყველას უფლის მგმობელი არა კაცის სულით ვაჭარი უხვად მომრავლდა, მაგრამ მაინც ვერ ხედავ შველას. არა კაც კლა, არა იპარო იყავ კეთილი, ჩვენმა უფალმა ხომ გვასწავლა თავით ბოლომდე, ჩვენ დაყოფილი სათითაოდ გადატეხილი, ვის რა ვატკინოთ ამას ვცდილობთ მაინც როგორმე. გზა არეული ბილიკიდან ვგავართ გადასულს, ვით უპოვარი ჩამომჯდარი ქვაზე დუქანთან და ველოდებით შემდეგ რაღაც ისეთ სასწაულს, რომ ზეციერში სული ჩვენი ცხონდეს უფალთან. უპირველესად შევიყვაროთ ჩვენი მოყვასი, ვნახოთ ერთ ურთის გული გულზე როგორ მიება, ადამიანო რა აკეთე იმის ტოლფასი, შენი შეცდომის რომ არ გინდა მონანიება.